ჩვენ არაერთხელ საუბრობთ იმის შესახებ, რომ პოლიციის სისტემაში არის გარკვეული ძალები, რომლებიც ცდილობენ სახელმწიფოს წინააღმდეგ გადადგან ნაბიჯები. პოლიცია არის საკმაოდ ცნობიერი სისტემა, მან ათასობით ადამიანია დასაქმებული და რეალურად ძალიან ძნელია გაკონტროლება სიტუაციის. თავის დროზე სააკაშვილი, როდესაც მოვიდა ხელისუფლებაში, კარგად გახსოვთ, გაწმიდა ეს სისტემა, ფაქტიურად მოხდა მთლიანად ახლიდან დაკომპლექტება შინაგან საქმეთა სამინისტროსი. რა თქმა უნდა, ამის გაკეთება ეხა წარმოუდგენელი იყო, მაგრამ არაერთი მოწოდება იყო სამინისტროს მიმართ, რომ გარკვეულ ცვლილებები დაბალ გოლებსაც უნდა შეხებოდა. ამის დასტურია ის, რომ დღეს უშუალოდ ესეთი საშინელი ტრაგედიის და საშინელი მკვლელობის შემსრულებელი გახდათ პოლიციის ინსპექტორი, ესე დაბალი რანგის ჩინოვნიკი იყო, ანუ ეს ხო ინსპექტორი, ეს დეტექტივის თანაშემწე, და მე ვფიქრობ, რომ გარკვეულწილად არის საშიშროება იმისიც, რომ ამ ადამიანის სიცოცხლეს რეალური საფრთხე მოქრებოდეს. ვინაიდან კარგად მოგეხსენებათ, რომ მთავარი ახლა გამოძიების წინაშე დგას შემდეგი საკითხი: გამოკვეთოს მოტივი. ანუ ამ ადამიანმა უნდა დაასახელოს ის პიროვნებები, ვისგანაც იღებდა რეალურად ეს ამ დანაშაულის შესრულებისთვის დავალებებს. და ამისათვის კი ყველაზე უპირატესი იქნება, რომ მოიცილონ ეს პიროვნება, და თუ კი ჩვენ ვიხილეთ, რომ ესეთი ამ სისტემაში იყო ადამიანი, რომელმაც შეასრულა ეს დავალება და ესეთი ტერორისტული აქტი განახორციელა, რა გარანტია არსებობს, რომ კიდევ არ იქნება ამ სისტემაში ადამიანები, რომლებიც არ შეასრულებენ აი მკვლელების დავალებას? ეხლა არავის არ აწყობს სოსანაშვილის ალაპარაკება. სოსანაშვილი თუ ალაპარაკდება და მისი ალაპარაკება გარდაუვალია, მე მგონი, იმიტომ რომ მან უნდა თქვას და დაასახელოს უშუალოდ ვისგან იღებდა დავალებას, იმიტომ რომ წარმოუდგენელია, რომ ეს ადამიანი ყოფილიყო მხოლოდ და მხოლოდ აი ამ დანაშაულში რეალურად მონაწილე, იმიტომ რომ მოტივი, როგორც ასეთი, შურისძიების, რაღაცა პირადი წყენის არ ყოფილა, და მკვლელობას მოტივის გარეშე მხოლოდ გიჟები ასრულებენ. თუ ადამიანს, როდესაც მკვლელობა ჩადიხარ, რაღაცა მოტივი უნდა გაგაჩნდეს. ერთადერთი ფსიქიურად შეშლილი ადამიანი ჩადის მკვლელობას გარკვეული მოტივის გარეშე. ეს ადამიანი გაწონასწორებული იყო. სხვათა შორის, უნდა გითხრათ, რომ მე ველაპარაკე უშუალოდ მის უფროსებს წარსულში და მაინტერესებდა ამ პიროვნების გარკვეულწილად წარსული, და მითხრეს, რომ საკმაოდ დადებითად ხასიათდება, ყველასთვის იყო შოკი, რომ ეს ადამიანი იხილეს აი ამ დანაშაულის შემსრულებლად. ის ასრულებდა კონკრეტულ დავალებებს, როდესაც მისცემდნენ, და საკმაოდ პატიოსანი ადამიანად ახასიათებენ მას, და არ ახასიათებენ ის, რომ რაღაცა შემჩნეული იყო, მაგალითად რაღაცა ცუდ რაღაც წარსულში ან რეალურად ნაციონალებთან თანამშრომლობაში, მაგრამ ის თანამშრომლობაში შესაძლებელია ყოფილიყო იმ შსსს მაღალჩინოსნებთან, რომლებთან დაკავშირებითაც ისმის კითხვა. ანუ აქ ფირცხალავაზია საუბარი. ეხა გამოძიებამ საკმაოდ დიდი როლი ითამაშა აი ამ საქმის გახსნის დაწყებაში, იმიტომ რომ ჯერ შეუძლებელია რომ თქვათ, რომ ეს საქმე სრულად არის გახსნილი, იმიტომ რომ ყველას გვაქვს მოლოდინი იმისა, რომ აქ იქნება სხვა პირებიც, რომლებიც უშუალოდ ამ დანაშაულში მონაწილეობდნენ, მაგრამ მე ვფიქრობ, რომ ძალიან სერიოზული სამუშაო იქნა ჩატარებული. ბევრ წამყვან ევროპულ ქვეყანაში ვერ ხსნიან ასეთ ტიპის დანაშაულებებს. რა თქმა უნდა, აქ გუშინ დასახელდა გამართლებაც, მაგრამ ის გამართლებაც რო გამოიყენო, ამასაც ჩნოჭირდება, იმიტომ რომ ის დნმ-ის გარკვეულწილად ანალიზი, როდესაც ჩატარდა, აგრეთვე სხვა საგამოძიებო მოქმედებები, მოწმეთა წრე არის, რომლებიც გარკვეულწილად მიუთითებენ, რომ ის პიროვნება, რომელიც იყო სასაფლაოზე, ძალზე წააგავდა და სოსანაშვილს, აქ უნდა ჩატარდეს ამოცნობა ამ ადამიანისა იმ პირების მიერ, ვის გარკვეულწილად ამბობდნენ, რომ პიროვნება შეამჩნიეს, თუ ამოიცნობენ, რომ ეს პიროვნება ინა. ანუ მთელი რიგი სამუშაოები ჩასატარებელია, მაგრამ არის გარკვეული მოწმეთა ბაზა, მე ვფიქრობ, იმიტომ რომ ჩვენ ტელეეთერებით ვნახეთ, რომ პიროვნებები ამბობდნენ, რომ დაინახეს პიროვნება, რომელიც დადიოდა სასაფლაოზე. და ერთი რამის თქმა შეიძლება, რომ ეხლა გამოძიებამ მე ვფიქრობ, რომ ყველაფერი, რასაც ისინი მათ ხელთ უყრიათ, ყველაფერი ჟურნალისტებს არ უნდა გააცნო. იცით რა, მე ვფიქრობ, რომ კი საზოგადოებრივი ინტერესი საკმაოდ დიდია, მაგრამ აი მის გამ აი ამ კონკრეტულად პროკურატურის და შინაგან საქმეთა სამინისტროს თუ სხვა, ესე იგი, სამართალდამცავი სტრუქტურების გამოსვლებს უყურებს ხვებიც,
და თლიანი ოპერატიული მასალის საზოგადოებისთვის წარდგენა არ იქნება რეალურად გამოძიებისთვის კარგი. იმიტომ რომ გამოძიება ისეთი რამეა, რომ თუ კი შენ ყველა კარტი გაუხსენი მოწინააღმდეგეს, ამით გარკვეულწილად შემდგომში ეს თვითონ გამოძიებისთვის იქნება გარკვეული პრობლემა. იმიტომ რომ ჯერ გამოძიება არ დასრულებულა, გამოძიება ეხლა იწყება, მაგრამ ძალიან დიდი ნაბიჯი გადაიდგა. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, იმით რომ უშუალოდ შემსრულებელი ამ დანაშაულის იქნა დაპატიმრებული. კიდევ ერთხელ ვიმეორებ, შემსრულებელი დღევანდელი ვერსიით, ანუ ჯერ ჩვენ უდანაშაულის პრეზუმციას ვერ დავარღობ და ვერ ვიტყვით, რომ ეს ადამიანი მკვლელია, იმიტომ რომ ჯერ სანამ გამამტყუნებელი განაჩენი არ შევა, მაგრამ ვინაიდან ცნება ეჭვიტანილი ამოიღო კანონ პარლამენტმა და შეუდა ცვლილებები და აღარ არსებობს, უნდა ვთქვათ, ნუ ბრალდებული ამ შემთხვევაში. და მე ვფიქრობ, რომ გამოძიება უნდა იმუშაოს ამ მიმართულებით და კიდე ერთხელ მოუწოდებ მათ, რომ ნუ იქნებიან ასე ძალიან გახსნილები მედიასთან. იმიტომ რომ ამას შეიძლება ხელი შეუშალოს გამოძიებას. იმიტომ რომ ამას უყურებს სხვა ის პირები, რომლებიც შესაძლოა ამ დანაშაულში იყვნენ ჩართულები. კითხვები თუ გაქვთ რამე, მაგრამ. ანუ პროკურატურის განცხადება, სადაც უკვე დაპირიებებით ამ არა, ნუ ახლა კიდევ ერთხელ ვიმეორებ, ეს იმიტომ განცხადა, ეჭვმიტანილის ცნება ამოღებულია სისხლის სამართლის პროცესიდან. და ნუ რა თქმა უნდა, მე ერთხელაც ავნიშნე, რომ ჩემ კვლელის გამოცხადება, ნუ რაღაცა სტატუსი ხომ უნდა მიენიჭოს ამ პიროვნებას, რომ ვინ ჩაიდინა. ბრალდებული უნდა ვიხმაროთ ამ შემთხვევაში, დანაშაულს ბრალდებული, ბრალი წაყენებული აქვს უკვე მას, მაგრამ ხა ამას ნუ გამოვეკიდებით, მაგრამ პროკურატურას მადლობა უნდა ვთქვათ, რომ ეს საქმის გახსნა უკვე დაიწყო, მაგრამ ჩემთვის გაუგებარია ზოგიერთი ნაცსატელიტების პოზიციები, გუშინ სხვათაშორის სტატუსები წავიდნენ ფეისბუქზე, ეხლა აი დააბრალებენ ვიღაცებს ნაციონალურ მოძრაობაში, დაიწყება დაპატიმრებები. კი, მაგრამ რატო ქუც ქუდი ეცვის, რატო ლაპარაკობენ ამას, თუ კი მართლა შესაძლოა ეს ვერსია გამოიკვეთოს? არავის არ უთქვია ჯერჯერობით, რომ ამ დანაშაულში ნაციონალური მოძრაობა ან მაღალჩინოსნები, უბრალოდ ეს საუბრის დონეზე არის, მაგრამ ესენი მტკიცებით ფორმაში საუბრები. მე ძალიან ბევრი ვერსია წავიკითხე ამის შესახებ. ამიტომ ხშირად ეს გარკვეულწილად დამაფიქრებელია. დამაფიქრებელია ისიც, რომ 19-ში მაგალითად პოლიციელი ულოცავს ნათლისღებას. კარგად იცოდ ამ ადამიანმა, რომ ეხა ვაზა იმისთან, ფირცხალავასთან მისი სატელეფონო ზარი მისთვის არ იყო რეალურად მთლად სასარგებლო და უსაფრთხო, იმიტომ რომ კარგად იცოდა, რომ უფრიცხალავას ტელეფონი, რომელიც ბრალდებულია და მისი ტელეფონი დიდი ალბათობით, რა თქმა უნდა, ისმინებოდა და ამ მოსმენის შედეგად ამოვარდებოდა ასევე მისი გამიერ განხორციელებული ზარი, გარკვეულწილად ეს ძალიან ბევრ კითხვის ნიშანს ბადებს. და საკმაოდ ბევრი ისეთი ხელჩასაჭიდია ამ საქმეში და ძირითადი სამუშაოები შესრულებულია, მე ვფიქრობ, მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ თავი ეხლა არის მოტივის დადგენა. მაგრამ გუშინ გამოვიდა თარგამაძე და ეხლა ვიცაც ეხლა ამ სისტემაში არ აქვს დამუშავარი, ან სისხლის სამართლის სპეციალისტი არ არის, ცოტა მე ვფიქრობ, რომ კომენტარების გაკეთება ყველაფერზე არ შეიძლება და თავი უნდა შეიკავონ. ეხლა მოტივი ეგრევე უცბად არ დასახელდებოდა და გაუგებარია, რომ დასახელებ. თავი არის, რომ დამნაშავე დაკავებული იქნა, ანუ გამოძიების მტკიცებით, და ეხლა უკვე იწყება მოტივზე საუბარი. ეხლა თუ კი ეს ადამიანი სიჩუმეს შეინარჩუნებს და არ და თავს უდანაშაულო ცნობს და არ იტყვის რა როგორ მოხდა, გამოძიება უნდა გამოკვეთოს ეს რეალური მოტივი. მაგრამ კიდევ ერთხელ ვიმეორებ, რომ ასე უცბად ეხლა მოტივის დასახელება ცოტა წარმოუდგენელი იქნებოდა. ეს უფრო ეჭვებს დაბადებდა იმაში, რომ მართლაც ეს საქმე შეიძლება შეკერილი ყოფილიყო და რაღაცა საეჭვო გარემოებებთან ქონოდა საქმე. ამიტომ გამოძიება ეტაპობრივად მიდის და მოტივსაც ალბათ ჩვენ დაგვისახელებენ უშუალოდ საგამოძიებო მოქმედებების შესრულების შედეგად.